გამარჯობათ, მე ვარ გიორგი. მინდა მოგიყვეთ ერთი ნამდვილი ამბავი. ანუ ერთ კაცს ტკივა კბილი. ძალიან ტკივა აწუხებს ღამეებს, არ აძინებს და ბოლო-ბოლო წავა ექიმთან ახლა რა ქნას და მივა ექიმთან და ანახებს ახლა კბილს, ახლა ესე ექიმო ტკივაო და რამე შველებაო და მაგო რა ეშველება და უნდა ამოგიღოთო, სხვა გზა არ არისო, არაფერი არ გეშველება, უნდა ამევიღოთო. კაი ექიმო, ამოიღოთ, არ არის პრობლემა. ამოიღებს ახლა ამ კბილს და ახლა რო დაამთავრებს ყველაფერს ახლა და რამდენი არის ჩემზეო გადასახდელიო ეს ეკითხება და 25 ლარი უნაო კბილის ამოღებასო. კაი, არ არის პრობლემაო, ახლა ამ კაცმა ამეიღო ჯიბიდან ფული და ახლა არ აქვს ისეთი დაბალი ფული ხურდები რომ 25 მიცეს პირდაპირ და 50 ლარიანი ქონდა და მიაწოდა და ახლა ამ ექიმმა შეხედა 50 ლარიანი რო არის და მეო ამის ხურდა არ მაქვო და მეორე კბილს ამოგიღებო ხურდის მაგივრად.